საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ მედია კავშირ ობიექტივს. ეს გახლავთ ток-შოუ დღის ბოლოს, რომელსაც მე მერაბ ჭიქაშვილი უძღვები და 50 წუთის განმავლობაში ვიქნები თქვენთან ერთად. მიუსალმებ ასევე ყველას, ვინც გვისმენს FM 105.1-ზე და ყველას, ვისაც საშუალება აქვს სოფლის ნებისმიერი კუთხიდან თვალყურე გადანო. ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი და პროფესორი ბატონი დემურ გიორხელიძე. საღამოში მოგესალმებით. მე არ მინდა ასეთი წამი და წუთი დავკარგო. ჩვენ დავიწყოთ დღეს თქვენთან გადაცემა და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ანალიზი შეფასება, მაგრამ როგორც ყოველთვის სამწუხაროდ, არ ვიცი და ერთმანეთთან საბედნიეროდ ეს ბევრისთვის გასაგები გახდეს, მავანმა ვინ საჭიროა გაიგოს. თქვენი ანალიზი ხშირად ამ ბოლო დროს მით უმეტეს არის საკმაოდ მკაცრი, ნუ ის რეალობა, რომელიც ხდება და შესაბამისად ამიტომაც აქვს ხშირად ძალიან დიდი გამოხმაურება და მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ამე ანალიზს ვაკეთებთ მით უმეტეს თქვენთან ერთად. ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ იმაზე, რომ ზუსტი ინფორმაცია გქონდეს. ანდა სამწუხაროდ ისი პრობლემა საქართველოში თურმე არსებობს, სამწუხაროდ, არ მინდა ამის თქმა, თვით კრიტიკულიც ვიქნები, ბევრი ტელევიზიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ პოლიტიკოსები და ეს თვითონ ექსპერტები, სამწუხაროდ ჩვენ მართლაც არ ვიცი, სტატისტიკა კვლევა რო ჩატარდა, რომ მოზარდებში გადმოცემის, ანუ მოყოლის ანალიზის გაკეთების უნარი მოკლედ არ აქვს, აღმოჩნდა რომ უზარმაზარ პოლიტიკურ სპექტში და განსაკუთრებით ამ ლიბერალურ თუ სხვადასხვა ტელევიზიებს და ასე შემდეგ ანალიტიკოსებში ვერ გამოაქვს სწორი დასკვნები და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ახლა ამ თემაზე. თავარი ჩვენი პრობლემა ამ ყველაფერთან ერთად. აი რა ხდება ბატონო დემურ, მე უბრალოდ თქვენ ყოველთვის გადევნებ თვალყურს, რა ვიცი, რასაც ამბობდით, როგორ არ თქვა, თითქმის ყველაფერი ახდა, სუ სხვა პოლიტიკა, სუ სხვა რეალობაა დღეს მთელ მსოფლიოში. და არ ვიცი ხა როგორ თქვა, რუსეთ უკრაინაში მიმდინარე ამ კონფლიქტმა და ამ ომმა ფაქტიურად ზედაპირზე ამოყარა, ამოიყვანა მთელი ის ნაგავიც მათ შორის მთელ ამ პოლიტიკურ სპექტში და შესაბამისად კეთილ თუ როგორ ვისასურველები აქვს, ვისას განწყობები აქვს. თქვენ ადრე თქვით ერთხელ ერთ-ერთჩემ გადაცემაში, რომ პრობლემა ის არის, რომ მთელ დანარჩენ მსოფლიოს, ვინც რუსებს ეომება, სურვილი აქვს, რომ უნდათ რომ ეს ქვეყანა გაქრეს, ამოძირკონ, არ ვიცი, თავის ყველაფრიანა და ამით მივიღებ ძალიან ცუდად, მოიქნევს კუც ეს ყველაფერი. მოიქნია ცუდად კუდი. ფაქტიურად დღეს უკვე ყველა ევროპაში დაწყებული ევროპელი მთავარი, რა ვიცი, ლიდერები, პოლიტიკური ლიდერები, ანალიტიკოსები, ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი თუ მოქმედი გენერლები, აქ არაა საუბარი ხოლმე, კონსერვატორები არიან ესენი თუ სხვადასხვა არხებზე გამოდიან. დღეს ფაქტიურად ყველა ლაპარაკობს იმაზე, რომ უმძიმესი მდგომარეობაა. ამ ომმა უმძიმეს სიტუაციაში დააყენა ევროპა. გერმანია კატასტროფის წინაშეა, არც ერთ კვლევაში არ მოხდა გერმანული, დაიდო კვლევა 100 უდიდესი კომპანიის, რომელშიც არც ერთი გერმანული კომპანია არ მოხდა. ჩვენ ვიცით როგორი მოწოდებები გერმანიაში, რომ დაუწიეთ გაზ შესაბამისად პროცენტებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იტალიის პრემიერ-მინისტრი პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენ ვიქნებით კატასტროფა, ჩვენ ვერ გამოუცხადებთ ემბარგოს. ხედავთ რა ხდება ჩინეთთან დაკავშირებით და ამერიკის შეერთებულ შტატებმა პირადად დაიწყო რაღაც ახალი ბრძოლები ჩინეთთან. ხედავთ რა ხდება აზიის ქვეყნებთან დაკავშირებით, ფაქტიურად ცხოვრებაში პირველად რო არ მომხდარა ალბათ ამერიკის ზარებს არ პასუხობს არც ერთი საუდის არაბეთის ქვეყნების ლიდერები და წარმომადგენლები. უმძიმესი სიტუაცია, მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ, ჩვენთან, აი ჩვენ ტელევიზიებში უმეტესილად, არ ვიცი, იმ ექსპერტებში და ასე შემდეგ, სულ სხვანაირად არის ყველაფერი. ток-შოუებშიც კი, ანუ კომედი შოუებში, რომელსაც მართავენ ეს ადამიანები, ისეთი მარაზმი ხდება, ისე საშემო თითქოს ჩვენთან არაფერი არ ხდება. ანუ რა არის პრობლემა ყველაზე მთავარი და მე მინდა გავყვეთ ყველაფერს, თუ მართლა რა მოხდა ამ ბოლო პერიოდში? აი რა თქვენი რა თქმი გამართლდა? არის თუ არა დაცემის პირას ევროპა და მე თეთრში ერთ ადამიანს ვუთხარი პოლიტიკოს დებატებში და მოიცა რა ბიჭო, გერმანია არა, ცუდად კი, ნეტა ეგრე ჩვენ ვიყოთ გერმანია როაო. ესეთი აგდებული მიდგომები, არაფერს არანაირი ინფორმაცია არ გააჩნია, გარდა დღეს მთელი მსოფლიოში ინტერნეტში არის ყველა ინფორმაცია, ხო? ყველა ლაპარაკობს, რომ ამ ომმა მიწასთან გაასწორა ეკონომიკა. რა იყო ევროკავშირის მთავარი სიძლიერე? რატომ იყო გერმანია ევროკავშირში ძლიერი და საფრანგეთი? მისი ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე. დღეს გაჩანაკდა, აღარ არის. შესაბამისად, ნუ მილიონი პრობლემა კიდე შოსთან დაკავშირებით. ლიდერები გადადგნენ, 4 ლიდერი გადადგა, ნუ ერთი გარდაიცვალა, კი ბატონო, მაგრამ სოფლიო იცვლება ჩვენ თვალწინ, ბატონო დემო. ჩვენ კიდე გვესმის სხვა შეფასებები,
და უსმენ და მოქმედებას გვაქვს ხვანაერი. Რა არის, ვიცი პრობლემა ეს? მხოლოდ იმის პრობლემაა, რომ არ უნდა დაიგონ თუ არის პირდაპირ თქვა გაუნათლებლობის პრობლემა არის? მოდით დავიწყოთ ამ მოვლენებმა ჩვენთვის, ქართველებისთვის და საქართველოსთვის დასვა ფუნდამენტალური საკითხი. კი ბატონო. რომ ფაქტიურად საზოგადოება არის კატასტროფის წინაშე. პასუხისგებლობა, რასაც ქვია საჯარო სფეროში საქმიანობისა, ნული განულებულია. პროფესიული ცოდნა ამ მარაზმული 30 წლის და განსაკუთრებით წინა ხელისუფლების დანაშაულებრივი რეფორმების შემდეგ განათლება განადგურებულია, მეცნიერება განადგურებულია, ადამიანის ზრდის შესაძლებლობა, ყველა სტიმული განადგურებულია, ასაკობრივი სეგრეგაცია გაკეთდა ხელოვნურად და მომზადებელი ახალგაზრდობა იდეოლოგიურ დონეზე, ორიენტაციის, ყალბი ორიენტაციის დონეზე მოწავლული შემოშვებული იქნა ხელისუფლებაში, რამაც გაათახსირა ისინი ქთამი გამორჩენა, სახურება ვიღაცას და რაც ანადგურებს ახალგაზრდა კაცს და დგება საკითხი. ასეთი ინტელექტუალური რეალობის მქონე საზოგადოებამ როგორ უნდა შეინარჩუნოს ქართული სახელმწიფო? სახელმწიფო არის ყოველდღიური ზრუნვა, ცოდნა, ცოდნის დაგროვება, ინტენსიური მიზანმიმართული პროდუქტიული შრომა. არა უბრალოდ გახვიდე და გიჟივით ქვები გადაყარო ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. და ჩვენ ნახეთ ტელევიზიები, მე მამს წუმპე ტელევიზიებს უწოდებ, ხალხი მკვლევარებს უწოდებენ თავის თავს, ანალიტიკოსებს, მაგრამ არიან დასავლური ორიენტაციის. სინონიმში არანაირი დასავლურის არ არიან. და ეს წირი ინტელექტის მქანე გაბოროტებული ხალხი, იმიტომ რომ საკუთარი თავის რაობა ყველაზე კარგად კაცმა იცის და ისინი რომ გადაფარონ ეს საკუთარი არარაობა, არაპროფესიონალიზმი. ნახეთ ერთი ცნობილი სტრატეგიული კვლევის ცენტრი რო არის, იგიც ვისი სახელიც ქვია, იგიც კაი მსახური იყო ხო, და ყველა მათგანი, ვისც კი გამოდის ტელევიზიით, არის სრული იდეოლოგიზირებული მონა, რომელსაც კვალიფიკაციის არანაირი ნიშანი არ გააჩნია. ყველაზე დიდი დასკვნა, რომელიც ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ აზე არ არის, რა ხდება მსოფლიოში და არანაკლებ უარესი ოპოზიცია, რომელიც რაზედაობენ არაფერი ქვეყნის მომავალი, არაფერი, უბრალოდ უნდა იომონ, ამერიკის ელჩს უნდა ეახლონ, ევროპის ელჩს ეახლონ, იძახონ, რომ ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანდებიან, დღესაც კი იძახიან და ხედავენ, რომ არ ხედავენ, არ უნდა დანახვა. და რატომ იცით, ეს ყველაფერი 27 წლის განმავლობაში არის უტიფრად დაფინანსებული. დასავლური ფულით გამოზრდილი ეს პროქსი ჯგუფები, პროქსი პოლიტიკური ჯგუფები, პროქსი საზოგადოებრივი ჯგუფები, პროქსი ორგანიზაციები და ეს ასობით მილიონი ფული არის ჰაერში გაშვებული და აი ეს ადამიანები კარგავენ ამ ფულს. ეს ადამიანები საქართველოს როგორც კი დაალაგდება როგორც ნორმალური სახელმწიფო და აუცილებლად დაალაგდება, მე ამ ხალხის გასაგონად ვამბობ, აუცილებლად მაგარი სახელმწიფო გვექნება ქართველების ხელით აგებული. ეს ნაგავი რჩება ყველაფრის გარეშე, ფრუსტრირებული, არაფრი, მაგრამ ცხოვრებები მოიწვევს.
გამიგეთ, ეხლა ამის გაშვება მათთვის არის კატასტროფა, აქ ინტელექტის წამოწევა, კარგი, მე ასე თუ ისე მოვაღწია აქამდე და მე ნახეთ მათ გვერდზე თან ყველაფერს კითხულობენ, თან სიგიჟემდე მიდიან, თან წიაქები აქ ხო, ლამის ესე იგი პუტინი მირეკავს ყოველდღე და დავალებებს მადლებს, რომ საქართველოს მივხედო და ესე იგი, ხო, მე ვგიტყვით, ხო, დეგენერაციის ბოლო საფეხური, ამიტომ გასასრესია, პოლიტიკურად გასასრესია ეს ნაგავი, მე ამათ დიდი ხანია უწოდებ ნაგავს, შიგნიდან ვიცი რა არის, არაფრის მქონე ბიჭები ჩემს გვერდით იყვნენ, მერე ხელისუფლებაში მოიყვანეს, მერე მილიონები და მილიარდებზე გაიქაჩნენ, არ დაიკლეს ვილები, საზღვარგარეთ, აქ, აქ და ახლაც ამ ხელისუფლების მრჩეველები არიან, ყველა ცნობილი წინა ხელისუფლების მინისტრი, საქართველოს ბიუჯეტიდან ფინანსდება და უმზადებს სტრატეგიულ გეგმებს ეკონომიკაში, პოლიტიკაში, ამაში, იმიტომა კარგად რო არის საქმე. მახსენდება ასეთი მაპატეთ, მარგველაშვილმა რო დანიშნა პირველი მოსვლის დროს მის მრჩევლად მაჭავარიანის ძმა, თუ არ ვცდები. იყო ასეთი წინა ხელისუფლებიდან. ესე იგი, მე ახლა ვერიდები ამ თემაზე საუბარს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაქვს ყველაზე ბნელ კუნჭულებში ნანახი და წამოვედი სწორედ იმიტომ, რომ აქ არის სრული, აქ არანაირი პერსპექტივა მომავლის არ არსებობს იმ ოფიციალურ სტრუქტურებში, ეს ყველაფერი გარედან არის მოსავლელი. ბატონო დემო, ვიდრე გადავალ სხვა საკითხზე, მაინც მინდა სულ კითხოთ, აი ეს კითხვა სულ არის, სულ ხდება საზოგადოებაში. რატომ ეძახდნენ ან საი და შეიქმნეს მითი აი ამ ბიჭებმა, ვიზეც თქვენ ხა ლაპარაკობთ და გვახსოვს ესენი ვინ არიან, ხო? შემდეგ უკვე რომ მოვიდნენ რეფორმატორები და საიდან შეიქმნეს ეს მითი, რა იყო ეს მთავარი მიზანი, რომ ესენი არიან ზეგანათრებულები, დასავლურები, არა და სიამდვილეს შეიძლება არც იონ სწავლობდნენ ესენი ევროპაში და ამერიკაში, რა იყო ამის მთავარი მიზანი? დღემდე მათ ამას ეს ამას კიდე ამაზე აპელირებენ, რომ აი მე ევროპაში ვიყავი, შენ განათლებულები ვიყავით, ანუ რა იყო აი ამ ბიჭების ვისაც თქვენ იცნობთ? მოდით ასე ვთქვათ, 94 წლიდან დაიწყო სელექცია, 95 წელს უკვე ძირითადი ბირთვი შერჩეული იყო და ესენი შევარდნაძის მეშვეობით შეიყვანეს შევარდნაძის ფრთაში, იმიტომ რომ ხელისუფლებაში მოსულიყო. შემდეგ უკვე იმ ხელისუფლებაში და იმ მოქალაქეთა კავშირში რაკი ცნობილი თბილისელი სახეები იყო, მაგრამ აბსოლუტურად არაპოლიტიკური სახეები, ამ ახალგაზრდებმა მეთოდურად, იმიტომ რომ იცოდნენ საიტაც მიდიოდა, ჩიგნიდან უნდა, მათი დევიზი ცნობილი იყო, ვიწროწო, ჩიგნიდან უნდა დაენგრიათ ეს ყველაფერი, ამიტომ ყველანი გააჩოჩეს ეს ცნობილი პოეტები, ხელოვანები, ესენი ისინი, რომლებსაც პოლიტიკური ალღო არამარტო არ ქონდათ, ისინი მხოლოდ შევარდნაძით არსებობდნენ და შევარდნაძის სახელით მოვიდნენ იქ, არ ეყოთ გამჭრიახობა, არ ეყოთ იმის გაგება თუ რა პროცესი მიდიოდა, ამ ბიჭებმა მეთოდურად ყველანი ჩააჩოჩეს, ყველანი გაანეიტრალეს, მაგრამ ვერანაირი შანსი ვერ ქონდათ, არ ქონდათ არანაირი შანსი მოსულიყვნენ ხელისუფლებაში, მე ამას გარანტირებულად გეუბნებით, რომ არა კატასტროფული შეცდომები 99-2003 წლის პარლამენტის მაშინდელი პოლიტიკური ლიდერებისა, ერთ-ერთი ფრაქციის ლიდერი მეც გახდით, კომიტეტის თავმჯდომარე, აქტიური, ზეაქტიური პარლამენტარი, მაგრამ რასაც მე ვხედავდი, ეს იყო არც მოვრიდები ვარ, სერიოზული უთანხმოებები მქონდა, ძალიან მძიმე ურთიერთობა იყო პარლამენტის თავმჯდომარესთან, გარეგნულად კორექტული, მაგრამ რეალურად ცუდი, იმიტომ რომ ძალიან ცუდ რამეებს აკეთებდა, ამ დროს ჭკვიანი ზიარლიყი ჰქონდა, ის არ იყო ჭკვიანი პოლიტიკოსი და ის პოლიტიკური სახეები, ცნობილი სახეები, რომლებსაც კარგი ურთიერთობა მქონდა, მაგრამ ხედავდი, რომ ესენი ახლოს არ იყვნენ პოლიტიკასთან. რომ არა ამათი, აი, უკანასკნელი დონის უტვინო პოლიტიკური ქცევა, არანაირი შანსი ჟვანია სააკაშვილის ჯგუფს არ ქონდა ხელისუფლებაში, ვერ მოვიდოდა
მაგრამ მოვიდნენ, ვერ შევარნაძეს მცდელობა, რომელსაც უდიდესი წვლილი, ფაქტიურად განადგურებული ჯგუფი, როცა ბუკავშირი დავშალეთ და ჩამოვაცალეთ ყველაფერს, მხოლოდ ამ პოლიტიკოსების შეცდომამ და შევარნაძის უდიდესმა მხარდ ეს ხალხი ისევ პირველ როლებზე არაფრიდან გაგხადონ მინისტრი მოხდნენ ამხელა ტრიბუნა და გარდა ამისა დაგაბრუნონ პარლამენტში მართალია სხვა თავმჯდომარით მაგრამ შენი გავლენის ქვეშ ეს ასე არ ხდება. ამიტომ ნუაბრალებთ ამერიკელებს, ამერიკელებმა გაიღეს ფული, სხვამაც გაიღო ფული, მაგრამ ეს უკვე არ იყო გადამწყვეტი, ეს იყო უკვე მომხდარი ფაქტი, როდესაც აშკარად ჩანდა, რომ აქ სხვა პროცესები შეიძლება განვითარებულიყო. ეს ბლეფი რაც შეიქმნა, განათლება რომ ცოდნაში ქონოდათ, მაგათ ცოტა მაინც გადაზრდილი, ეს არ დაემართებოდა, თუმცა მე ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა ერთ ჯგუფად მოვიაზრებდით, მათ შორის სააკაშვილის ინიციატივით, მე და მას ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა, არაერთხელ გვისაუბრია. მე ვნებოდა, რომ რასაც შენ ამბობ, ბეჯერ არ მეფიქრა. გასაგებია, 15 წელი იყო ჩვენ შორის ცხოვრება და არის ხო და მე ვნებოდი კიდევაც, რომ ნუ ჩქარობ. არ შეიძლება 32 წლის ასაკში გინდოდეს გახდე პირველი და ყველაფერი მოასრო, ყველაფერი. Да, ყველაფერი მოასრო, 40 წლამდე არ გეჩქარებ არსად, ხო ხედავ ხარ ძლიერად. გაქვს უკვე კავშირები ესენი, ხო? ეს სხვათა შორის ამერიკელებსაც უთხარი უშრეების საბჭოში, რომ არ გააკეთოთ ეს, იმიტომ რომ არ არის ამცად. კი, მე მათთან ერთად ვიქნები ბოლო-ბოლო. მე არავინ არ მაძლევს არაფერს, არც თქვენ მაძლევთ ამერიკელებს უთხარი, არ შევარდნაძე. მე ვიცი რა უნდა გავაკეთო, მაგრამ არ გააკეთოთ ეს, იმიტომ რომ დასავლეთის ავტორიტეტი დაზარალდება საქართველოში. არ იყო ეს ხალხი მზად და ეხა ჩემზე უკეთ ვინიც ის ეხა რომელბაც სააკაშვილის მომხრე მიცის ის საუბრები, რომელიც მე და მას ერთ-ერთზე ქონია, ან მის გარემოცვასთან ყოფილა, ან პოლიტიკასთან დაკავშირებით ყოფილა, ხო? არ იყვნენ მზად. დაზარალდა ბატონო დასავლეთ. მაგრამ ნახეთ როგორი შესანიშნავად დაალაგეს იქ ჩევლება ტელევიზია, თელი ინფრასტრუქტურა. აგრესიული პიარი მას ქონდა. პიარის დიქტატურა ქონდა იდეალური. თელი ინფრასტრუქტურა, იქ NGO-ები. ეხლა რომ ნაცმოძრაობაში და ევროპულ საქართველოში და ხალხია, მე რომ მივედი, ესენ უკვე უზარმაზარი ინფრასტრუქტურის შემადგენელი ნაწილები იყვნენ. კარგად ფინანსდებოდნენ ჯვანი სააკაშვილის გარეშე არც ერთი დასავლური და არც ერთი ამერიკული გრანტი ვერ განაწილდებოდა და არ ნაწილდებოდა. გამიგეთ რა. ამიტომ რამ დაღუპა? ცოდნის არ ქონა, ამბიციამ, ასაკმა და ბუნებრივმა დეფექტებმა ხასიათის. როგორც ერთს, ისე მეორეს და როგორც სხვებს. ამიტომ ეს შეიქმნა მითი, ეს ცნობილი, ჯერ გებელსის ცნობილი მეთოდოლოგია, რომ როგორ უნდა შექმნა გმირი, მე ეს საბჭოთა კავშირში როგორ შრომის გმირები, ესე როგორ უნდა, ეს ყველაფერი არის ეს ტოტალიტარული რეჟიმის ტექნოლოგია შესანიშნავად ქონდა დათვისებული, ძალიან მაგრად შესანიშნავ ამის ხარზე მოვიდნენ, წარმოიქმნა თითქოს ახალი მოვა და რაზე დააჯერეს, იცი, უზარმაზარი გამოცდილების და ქართული კულტურის ქონე ქართველი ხალხი, რომ ეს ახალი მოვიდოდა და ააშენებდა სახელმწიფოს, ამ დროს ერთი ნაბიჯი არ უნახავთ რაიმე აშენებული ამათი და შენი წინაპარი გეუბნება, რომ ვინო მაჭრით არ უნდა გაიჭიყო, იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი ცუდია და მერე მეორე ვნებს ორგანიზმს, იმიტომ რომ ვინო ნელ-ნელა უნდა დააყენო, შენ თვალწინ უნდა ჩამოაყალიბო პოლიტიკა. დაღვინების პროცესი. ხე დაღვინება, რომ უნდა ხედავდე კრიზისულში, არა, ქართველები წამოეგნენ ძალიან ცუდად. ფაქტიურად გაწყვიტეს კავშირი წარსულთან, წინაპართან, დაეხამნენ ყველა ეს ღირებულება ინსტიტუტი და ანგლიეს დაივიწყეს ყველაფერი და ამ ემოციურ ტალღაზე ჩვენ გავეჭხილეთ, დავკარგეთ ქვეყნის 22%, გავყარეთ ქვეყნა, ნახეთ საქართველო დღესაც კი ასაკობრივი სეგრეგაციის გავლენის ქვეშა. ის რაც სააკაშვილმა დაამკვიდრა საზიზღრობა,
რო თურმე ასახს 40 რო გადაცილდება ეს ადამიანი რატო გააკეთეს იცი საქართველოში თუ კი რაიმე სუნთქავდა ცოდნა იყო ეროვნული ფუძე უნდა მომსპარიყო ეს ყველაფერი და ეს ტექნოლოგია შემოდიოდა მართვის ახალი ფორმა რომელსაც უნდა დაენადგურებინა ეს ყველაფერი ფსიქოლოგია და მიიღო პროდუქტი იდეოლოგიზირებული ახალი ადამიანი მოდი ეს კი ბატონო ანუ ლიბერალების თავარი დევიზია გაიმეორეს ტოტალიტარული რეჟიმის ის ადამიანური ინჟინერია გამოიყვანო ადამიანი ადამიანი კი არ უნდა გამოიყვანო ადამიანს უნდა ნორმალური პირობები შეუქმნა მისე განათლების საშუალება და მის სტიმული რომ თავისი კაპიტალი ადამიანური კაპიტალი გავეჭხირეთ ჩვენი ხალხის დანაშაულის ფონზე მოდით ასე ვთქვათ და ეს მომზადა კიდე იმ 91 წლის უბედურემ და მერე იმ მასობრივმა ფსიქოზმა დაკავშირებულმა პირველი პრეზიდენტის სახელთან და ასე შეგეთ და ამ გაუგებრობაში პოლიტიკური სპექტრი არ აღმოჩნდა დონეზე, არადა ერთი მხრივ ყველა შანსი იყო იმისა, რომ გადასვლა ყოფილიყო ნორმალური. რა თქმა უნდა, შევარდნაძის ხელისუფლება იყო კატასტროფა და თვითონ შევარდნაძის მობრუნება იყო საქართველოს უახლესი ისტორიის ყველაზე დიდი ტრაგედია, რამაც საქართველოს აი დღემდე მოიყვანა აქამდე. დღემდე საქართველოში არის გავიმეორებ ამას 50 წლიანი შევარდნაძის რეჟიმია დღესაც. ნახეთ ოლიგარქია ვინ არის შევარდნაძის გარემოცვა მის მიერ ფეხზე დაყენებული ხალხი. მე თუ შეემატა, მაგრამ სტრუქტურა იგივეა, იგივე ხალხი, იგივე სახეები და ეს შეგნებულად კეთდება. ამას დაემატა ბიზნეს კატასტროფული განცხადება, რომ შვა უნდა გაიკრიფოცო, ესე იგი არავინ არ უნდა გამოჩნდესო, მე უნდა ვიყო ხელთუქმნელი და უნდა იყვნენ კიდე შაბათწოდებული ოპოზიცია. შავი თეთრ ხო იცით როგორა შეუცვლი ადგილებს, ასე იქნება. მე გადმოწევაცა იქნება, მაგრამ ეს თამაში აღარ გამოვა. უკვე მოკლედ რაც გჭირს ცუდია, საქართველოს საზოგადოება არის პარალიზებული, არადა ამ დროს უამრავი კარგი ადამიანია, მაგრამ ძალიან დაჩაგრულია, ძალიან უკანა პლანზე გადაიწიეს, ეს ნაგავი წამოწეულია. მათ შორის ეკონომიკური სიდუჭირის ქვეშ არიან უმეტესობა. კიდე გეუბნები, სხვა სახელი არ ქვია ამ ნაგავს, ნაგავია ეს ფულით. მედია საშუალებებით ყველაფერი ხელში აქვს, მაგრამ ყველაფერი არა, საკმაოდ ბევრი რამ, მაგრამ ყველაფერი არა. ამ ტექნოლოგიების განვითარებამ სივრცე ვეღარ გახადა ჩაკეტილი. არის თქვენ ახარ, სხვა არის, სხვა არის, ჩნდება საშუალებები, მაგრამ ისინი გძნობენ, რომ მათი დრო გადის და მათი კრახი მარტივი არ იქნება მათთვის. და ჩვენ მივიღეთ გლობალური ცვლილება მსოფლიოში და აბსოლუტურად გაყინული აზროვნება საქართველოში. გუშინ და გუშინ წინ ამომიგდო როგორც თავ იმას კომპიუტერს რო თავ იქ გვერდები ხო ჩდება. ხოდა ერთი გვერდი ამოიყო თითქოს და ასაკოვანი კაცია, ახლა ასაკოვანი ქვია ხო 45-40 წლის ადამიანს ხო, ახლა ბავშვი არ არის ხო? და რაღაც ამ ქონდა ამ უკრაინებთან დაკავშირები და უბრალოდ დამაინტერესა რა იყო. ზრდასრული ადამიანები ერთმანეთს ეჯიბრებიან, აი ვინ უფრო გონება ჩლუნგია, ლამის კრემლის კედე თურმე იჩლება რუსეთი დაყოფა. მე ამაზე დღეს საკმაოდ იუმორისტული რაღაცები დავწერე, რომ ბევრი ალაფი შეგხვდება ეხა თუ მივიღებთ მონაწილეობას და ასე შემდეგ. რა არიცით, ეს არის ადამიანის შინაგანი გაბოროტების და იმიტომ არაფრით არ უნდა თავისი ყალბი წარმოდგენები გადააკეთოს. ის არ არის, არიღებს ინფორმაციას, მიხვდით, სხვა რაღაცა ქვეყანა, რომელიც ევროპის უდიდესი ქვეყანა იყო ტერიტორიით და შესაძლებლობებით გერმანიაზე ძლიერი უნდა ყოფილიყო დღეს. ინტელექტუალური ელიტის სრული კრახის გამო უკრაინა როგორც სახელმწიფო ნადგურდება და იცით მე რა დროს, როცა აბსოლუტურად სხვა დინება იყო, თქვი რომ უკრაინის მომავალი არის სრული კრახის წინაშე. გუშინ და დღეს რუსეთის ოფიციალურმა პირებმა
ჯერ საგარეო საქმეთა მინისტრმა დიპლომატიურ ტერმინებში უშიშროების საბჭოს მოადგილე მედვედევმა და პირდაპირ თქვა, რომ არის დიდი საფრთხე, რომ გაქრეს პოლიტიკური რუკიდან. ასეც მოხდება საუბედუროდ, ეს არის ტრაგედია. ეს ადამიანები აგრძელებენ რუსეთის დამარცხებას. რუსეთი ოდესღაც დამარცხდება, მაგრამ დღეს და ხვალ არ დამარცხდება. რუსეთს თუ დაამარცხებს, საკუთარი თავი დაამარცხებს, მას აქვს ორი უდიდესი პრობლემა, რომელსაც ჯერ ვერ მოუარეს, დემოგრაფია, და ეს არის უნიჭიერესი რუსების გასვლა ქვეყნიდან და შეერთებულ შტატებში, ყველა მნიშვნელოვან სამეცნიერო ცენტრში რუსების სიმრავლე. ეს არის მათი კატასტროფა, სხვა ყველაფერი არის მეარეხარისხოვანი და ჩვენ მიღებთ იმას, რომ ქართული საზოგადოება ეჩხუბება ფაქტებს, რეალობას არ იღებს. ეს არის კატასტროფა. ტელევიზიები ერთი და იგივე, ნახეთ რანაირი პრიმიტიული რამეა, რომ ესე იგი რაღაც დაბომბები და ის რო ხდება, ბავშვებს დაზდებს, თურმე რუსები დაზდებენ ქუჩაში ბავშვებს, სად დაინახონ ბავშვი, რომ დააყენონ და მოკლან ისინი. ხო სწორი ამ დონეზე, თან ესე იგი ტერმინოლოგია ერთი და იგივე, გაცვეთილი, უაზრო, ფაქტები დამახინჯებული და შედეგი რა არის? შედეგი არის ის, რომ უზარმაზარი ქვეყანა განიცდის სრულ კრახს. ზელენსკის მომავალი არის ბნელი. ზელენსკი პასუხს აღებს უკრაინის განადგურებისთვის და თვითონ უკრაინელები მოუღებენ მას ბოლოს. ბატონო დებო, ამ ყველაფერთან ერთად ევროპის ის უდიდესი ქვეყნები, როგორც ეკონომიურად და ჩვენ ხედავთ რაც არის, შესაბამისად უდიდესი ლიდერები ტოვებენ თანამდებობებს. ბორის ჯონსონი, რომელსაც თქვენ არაერთხელ ლაპარაკეთ, გახსოვთ ერთხელ ამბავი იყო, რომ თამამსა სოფლიო საზოგადოებამდე ვითომდა საქართველოსში ხوام, აი ჯონსონი რომ არა რუსებს როგორ ასე შეგეთ. რას ვხედავ? ჩვენ ხო ახლა სიამდეში ვხედავთ, რომ უდიდესი კრახია, ეს ხო არ არის ახლა. მოდი რაც არ უნდა იყოს, ანუ ჩვენ ხო ამასაც ვხედავთ, ამასაც არ ვიმჩნევთ. ის რომ გერმანიას, ის რომ საფრანგეთს, ის რომ ევროპის დიდ ქვეყნებს ეკონომიური პრობლემა აქვს და ენერგო რესურსებმა ბოლო მოუღეს და ის რომ ამის გამო გადადგნა ბევრი იქ ხო ხვდები თქვენ რაზეც ალაპარაკით, ამასაც არ ვიღებთ. ანუ ევროპას უდიდესი პრობლემა აქვს და ჩვენ დღეს აქ ვკამათობ და ვჩხუბობთ ერთმანეთს, ვეძახეთო თურმე მე და თქვენ არ გვინდა ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები. და ამათ უნდა. და ამათ უნდა. და თან თურმე ჩვენ გვინდა სწორედ დაგრეული ევროპა, თურმე და დაგრეული რუსეთი და მათ უნდა გამარჯვებული. ანუ სადღაც რეალობა ხო? სადღაც რომ მივდივართ. არ არის რეალობა, არ არის, რატო იცით? იგივე ეს გაბოროტებული ხალხი, რომლებიც ქვეცნობიერის დონეზე გრძნობენ, რომ ინგრევიან. ყველაფერი ეცლებათ. არ უნდა იმის გაგება, რომ ევროპა ეს საათივით აწყობილი დალაგებული მდიდარი მხარე, არ საუბრობ ახლა წყაროებზე და იმაზე. ევროპული პოლიტიკის სიბეცემ მეორე მსოფლიო ომის მერე გამოყვანილმა მარიონეტებმა, ყველა ევროპული ქვეყნის ხელისუფალი მარიონეტია, საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედებს იდეოლოგიით, რომ იტყვიან შეპყრობილი, როგორ შეიძლება ევროპულ ცივილიზაციასთან იყოს თავსებადი LGBT პროპაგანდა? სად დასავლური კულტურა და სად LGBT, სად დასავლური მეცნიერება და მიღწევები ფანტასტიკური, რომელმაც ადამიანი უბრალოდ გახსნა და სად LGBT, სიდამპლე, მაგრამ ეს უკვე ტექნოლოგიით გამოყვანილი ხალხია, მოიყვანეს ხელისუფლებაში სწორედ ამ ევროპის დასანგრევად. საქართველოში რა ხდება ამ დროს? სად უნდა შეცვლა ევროკავშირში, სამხრეთ კავკასიაში, მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრია, სადაც ჩვენ დღეს შეგვიძლია აგო ფანტასტიკურად ძლიერი სახელმწიფო. ფუნქცია გაქვს ასაღები, ფუნქციაც კი პროფესიონალი პოლიტიკოსები იღებენ. ძალა უნდა ჩვენო იმ ძლიერ მსოფლიო მოთამაშეებს, რომ შენ ფუნქცია გეკუთნის და შეგვიძლია. შენ რომ მარიონეტი ხარ და ესე იგი, რა სად გვინდა შევიდეთ, ესე იგი, ქვეყნის ნომერ მეორე სავაჭრო პარტნიორი ყავს რუსეთი, ანუ არსებობ ამ ქვეყნით დიპლომატიური არაგან და თან ეუბნები დედას გიტირებ, მე ნატოში შევალ და აქ ჩაგიყენებნა, ვერ შეხვალ, ვერ ჩააყენებ. და თან იყიდი ყველაფერს. თან იყიდი ყველაფერს და თან იქედან მილიარდები მოგდის.
საბაჟოზე რამდენი აიცი ჯარიმა არარეგისტრირებული ფულის გამო გასულ წელს 2 მილიარდ 400 მილიონ დოლარზე. ანუ კი არ ართმევენ, მაგრამ ხოჭი 3000 დოლარს რო ცილდება და დეკლარირებული იყოს ჯარიმები. რამდენი აიცი 2 ის რაც ოფიციალური საბანკო გასაღებია მილიარდ რაღაცა ეს სხვა რამეა და ჯარიმები გამოწერილია 2 მილიარდ 400 მილიონ. და ხო არ დაგოვისტეს? ბიუჯეტის უდიდესი ნაწილი შევსებულია მიგრანტებით, რომლებიც ასულები არიან და მათ შორის 800,000 ადამიანი დაახლოებით, რომელიც რუსეთიდან აგზავნის ფულს. ეს ხომ არ ვიცით, ამას არაფერს არ ვეძახი. გასულ წელს მხოლოდ ოფიციალური გადმორიცხვებით 7 მილიარდი ლარი მიიღო ქართულმა ოჯახებმა წასული ემიგრაციიდან და ამან გადაარჩინა ისინი და გადაარჩინა საქართველოს მთავრობაც თავისი უსუსური პოლიტიკის ფონზე 7 მილიარდი რომელიც ამ ქვეყანაში უნდა იყოს გამომუშავებული ციური მანანასავით გეცემა გაბკურებს და 12%-იანი ზრდა აქვს თურმე ეკონომიკისა, ხალხი გარბის, სამუშაო ადგილები არ არის. სად ნახეთ თქვენ 12%-იანი ზრდა იყოს ეკონომიკისა და სამუშაო ადგილები არ იქმნებოდეს. რის ხარზე რა იზრდება? წარმოების სფერო არის ზრდება, რაც იზრდება ის პროცენტებში და აბსოლუტურ მაჩვენებლებში, არაფერი არ არის. ინფლაცია ზრდის ტემპს აღემატება. ეკონომიკის მინისტრი გამოდის და ინფლაციაზე საუბრობს და ინფლაციის მიზეზებს აბსოლუტურად არასწორად ხსნის და ეროვნული ბანკი ამ დროს გაყუჩებულია და ალბათ იცინის თავისთვის, იმიტომ რომ კაცი მომკითხავი არ არის მისი აბსოლუტურად არასწორი პოლიტიკისა. ამ სიტუაციაში ვართ, მაგრამ ეხლა არის გარდატეხის პერიოდები, ცნობიერებაში გარდატეხა, წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ყველაზე დიდი შოკი საქართველოსთვის იქნება უკრაინის მოვლენების დასასრული, მაგრამ საქართველოსთვის და ევროპისთვის ყველაზე დიდი დაძაბულობა, მათ შორის მსოფლიოში, იქნება უკრაინის მოვლენების შემდეგ. ეს უკვე გარდაუვალია. ბატონო დემურ, მე მინდა თქვენი ერთ-ერთი ამონაკე სტატუსი ჩავიკითხო და უბრალოდ მინდა აქვე ამის ანალიზის გავაკეთოთ. თქვენ დაწერით ასეთი რამ დღეს პირველად სანქციური რეჟიმების შემოღებიდან. ევროკავშირი არბილებს რეჟიმს, ათავისუფლებს რუსული ბანკების აქტივებს, დიდ ნაწილს ამარტივებს რუსეთთან ხორბლისა და კვების პროდუქტების აგრეთვე სასუქების შეწყვეტა მიწოდებას და საშუალებას აძლევს ფირმებს თავისუფლად მოახდინონ შეძენა ტრანსპორტირება. ანუ ეს და კიდე ბევრი რამ, რაზეც ევროკავშირი მიხვდა უმძიმე სიტუაციაშია. და ამას ემატება ისიც, რომ თუნდაც რუსეთის უკვე ახალი ურთიერთობები და საოცრებაა საერთოდ, არ ვიცით, ნუ ამ როგორ სამხრეთ ამერიკა იქვე, ანუ ძალიან ბევრი ქვეყნები, სადაც ფაქტიურად უკვე ყველა ქვეყანა თავისუფლდება რაღაც მგავლობიდან ამ სანქციებში იყვნენ. ჩვენ კიდე გვეტენებიან აქეთკენ, ანუ ჩვენ დღეს საქართველოში არიან კიდე პოლიტიკოსები, რომელიც ამბობენ, რომ რატო არ მივაყენეთ სანქციები? ეს არის სწორედ იმ გადაგვარებული ევროპული ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების, განსაკუთრებით ევროპარლამენტის ეს სრულიად სამარცხვინო დეპუტატების პოზიციები თავისი ქვეყნისთვის ვერ მოვლიათ. ნახეთ, უკვე ზნეობის პრობლემა არის, გინდა აცხადებ, რომ რუსეთი უნდა გავანადგურო და მისი ხალხი უნდა გავჟლიტო. რუსი ხალხის უფლება არ აქვსო დედამიწაზე არსებობისო. ამ დროს სანქციებს აწესებ და ტოვებ უზარმაზარ ნაპრალებს, რომ არ მოგშივდეს. ნახეთ, გერმანელი, ახლა შენ მაინც იცი, გერმანელი ერთად იბანავეთო კაცო და იმასო დაუწევთ 2 გრადუსი, 2% ხარხნებში ისინი გერმანიის ინდუსტრია ნადგურდება. იცი ეს კარგად, იმიტომ რომ უარესიელი წინ სრული დეინდუსტრიალიზაცია ელის გერმანიას და მთელ ევროკავშირს, იმიტომ რომ ეს არის გამაოგნებელი პოლიტიკა და კიდე ისეთი, აი, სრულად გონება დაკარგულია, როგორც არის ევროკომისიის, ანუ ფაქტობრივად ევროპის თავრობის მეთაური, ასე ვთქვათ. ქალბატონი ფონ ლაიენი, რომელიც სრული კატასტროფაა, ამბიციურად აცხადებს, რომ ისინი რუსეთმა ბევრი უნდა იხადოს ამ დროს ჩამ. ესე იგი, გაათავისუფლე, იმიტომ რომ მოგშივდა და მოგშივდება აუცილებლად.
რუსები წელს ეხლა ყიდიან 30 მილიონ ტონა ხორბალს, მაგრამ როცა მოსავლის აღებები და დასრულდება, მათი პოტენციალი იქნება 50 მილიონი. მომავალ წელს, როდესაც ზაპოროჟიეს, ხერსონის და აი ეს ოლქები, შავმიწა, ფანტასტიური ნიადაგები იქნება მათ კონტროლს ქვეშ, პოტენციალი, რომლითაც სასურსათო და მარცვლეულის ბაზარი იქნება დაკავებული, არის განუზომელი. ყველა ხედავს მსოფლიოში, რომ ამ სანქციებმა და ამ დამოკიდებულებამ რუსეთი მიაბრუნა საკუთარი თავისკენ და უდიდეს. დიახ, მე ადრე ვთქვი და ახლაც ვიმეორებ, ყველაფერი რო დამთავრდება მოსკოვში, რუსებმა შეერთებულ შტატებს დიდი რაღაც სიმბოლური მონუმენტი უნდა აუგონ და ყოველ დღე ილოცონ ამ, იმიტომ რომ რაც ამერიკელებმა ახლა რუსებს გაუკეთეს, ამის შანსი რუსებს არ ჰქონდათ გაკეთებისა. ნახეთ უკრაინა როგორ, რა შანსი ჰქონდა რუსეთს უკრაინაში შესულიყო, თუ ნეიტრალიტეტი იქნებოდა. რას აგებდა უკრაინა ნეიტრალიტეტს? დათანხმებოდა. არა, ვერ გავიგე, რას აგებდა უზარმაზარ და ნეიტრალურ ქვეყანაში? ანდა თუგნებავთ 24-ში შემდეგ ზელენსკის ეკლესია და კაპიტულაციას ვაცხადებთ, არ გვიდა მსხვერპლი ეს ომი? რა, უკრაინის ხელისუფლება იქნებოდა ხელშეუხებელი? უკრაინის სახელმწიფო იქნებოდა ხელშეუხებელი? მაგრამ აქედან ერთი დასკვნა, რომელიც მე თავიდანვე ძალიან ძალიან ღია და ხისტად ვთქვით, უკრაინა გამოყენებული იქნა როგორც ობიექტი რუსეთის წინააღმდეგ და მან აიღო თავის თავზე ეს ფუნქცია და განადგურდა. რუსეთი ვერ განადგურდა, არ განადგურდება ამ ეტაპზე, მე რა იქნება ძნელია, თუ განადგურდება საკუთარ თავს განადგურებენ, გარედან მისი განადგურებელი არავინ არ ჩანს. ყოველ შემთხვევაში ახლა რუსების ოპერატესობა სტრატეგიულ შეიარაღებაში არის არანორმალურად დიდი. გასაოცარი რა არის იცით, ქართველები, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვს საინჟინრო სფეროზე, წარმოდგენა არ აქვს სამხედრო ტექნიკაზე, არიციან რუსეთის პოტენციალი, არიციან უკრაინის პოტენციალი, არიციან ამერიკის პოტენციალი, არადა ეს ყველაფერი ამერიკულ სამხედრო გამოცემებში შესანიშნავად დალაგებულია. უწვრილ მან ეს დეტალებში 4 ჰაიმარსი მოგვეწოდება ახლაო ადმინისტრ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელო, 4 ჰაიმარსი კი არა, 100 ჰაიმარსი, რომ მეტი ხალხი განადგურდება, სხვა არაფერი. მაგრამ ქართველები ზეიმობენ, რომ 4 ჰაიმარსი, ესე იგი, როგორი უტვინო უნდა იყო, კიდე გეუბნები სხვანაირად ამ ადამიანებს არ დაველაპარაკე, როგორი ერთუჯრედიანი უნდა იყო, რომ სამხედრო შეიარაღების თვალსაზრისით 4 ჰაიმარსი, თუნდაც 40 ჰაიმარსი ჩათვალურო რაიმე შეცვლა. უზარმაზარ ვეშაპს ლიფსიტებით რო ემოკრა. ამ დროს ეს საკმაოდ კარგი იარაღია, მაგრამ ბევრი არაფერი არ არის. ხო, მაგრამ საკმაოდ ძვირიზღირდა სხვაფერი ვალაკა წერია. რუსეთმა პირდაპირ, რუსეთის ბოლო განცხადება რომ ნახე, უკვე იციან კოორდინატები საიდან შემოვა და განადგურებენ და 250 მილიონი ღირს. ეხა ეს ხო ვალათაცებს იმ უკრაინას ხალხო, ამას ხო ისე არავინ არ მიცემს. მაგრამ ეს ფულით ჩამოიწერება, იმიტომ რომ უკრაინას სახელმწიფო აღარ იქნება და გადამხდელიც არავინ არ იქნება, რუსები მაგას არ გადაიხდიან. მოკლედ, ჩვენ ვართ ძალიან მაგარი პრობლემები გვიჩვენა ამან ყოველ საზოგადოება გასულია, დიდი ნაწილი, საკმაოდ ნაწილი გასულია გონიერების საზღვრებიდან და ზრდასრული ადამიანები ნახეთ იმ გვერდებს, სადაც ისინი წერენ. ეს არა ნორმალური ადამიანები. ეს არ არის ცოდნაზე დაფუძნებული. მე შეიძლება ძალიან არ მიყვარდეს პოლიტიკაში ვინმე, ან საერთოდ არავინ არ მიყვარდა, არავინ არ მძულს. მე მაინტერესებს მოცემულობა რა არის. ამ ადამიანებს აზროვნება აღარ შეუძლიათ. ბენ ჰოჯესმა, ამ სალდაფონმა ისე მოგვიწოდა, რომ მოგვიწოდა თურმე, ჩვენ მზად ხო ვართო, მაგაზე დღეს ძალიან იუმორისტული რაღაცები დავწერე. პირდაპირ მოუწოდებს ქართველებს, რომ მიდი და იომეთ რა, თან აგდებულად. ხო, თან ჩვენ ვიომებთ, ვერ იომებს, იმიტომ რომ ხოჯესი არ არის და არავინ.
ის არის ყოფილი გენერალი, გადარჩენილია დასავლეთი, რომ რაიმე სისულელი არ ჩაედინას, მაგრამ რა არიცი, დაიშლება. ხვალ რუსეთიო და ხო ხარ მზათო, ანუ რა გვინდა ეხა ჩვენ ტერიტორიები დავიბრუნოთ, როსტოვამდე ხო ჩვენი იყო და ან და ალაფი წამოვიღოთ იქ და მერე დავჭედეთ და მივირთვათ ეს ნალაფარი. ამ სისულელეზე, ამ ხოჯესებზე, ამ ბრაიზებზე, ამ კრამერებზე, ამ კიდე ვიზე ჯონსონებზე აგებულია ქართული სახელმწიფოს მომავალი. კიდე გეუბნებით, მე მარტო როდავში არაფრის უკან არ დავიხევ, ყველაფერზე მაქვს ხელი მოწერილი ჩემს ბლოკნოტში. ამიტომ აბსოლუტურად არ დავიხევ, ამ ტიპის ადამიანებს სახელმწიფო არ შეუძლიათ შეინარჩუნონ. ეს არის არაფრის მცოდნე, არაფრის მცოდნე. სულ სხვა რაღაც წყალწყალა განათლება მიღებული ხალხი სამხედრო საქმეზე ლაპარაკობენ, პოლიტიკაზე ლაპარაკობენ და თავისი ჯინიანობის დონემდე. ეს განწირული ქვეყანა არის, კიდე გეუბნებით. და ისინი ტელევიზორში არიან, ისინი პოლიტიკაში არიან, ისინი ოპოზიციაში არიან. მაგრამ კიდე გეუბნებით, ეს არის შესანიშნავი დღევანდელი სიტუაცია, შესანიშნავია იმით, რომ ძალიან ბევრია უმეტესობა ქართველისა, საღია უნდა ნახოს ქართული სახელმწიფო ამ სიტუაციაში, ამ ხალხის ხელში განწირულია არსებობისთვის. არარსებობისთვის. ასეთი გონება, სიბლუე, ასეთი აღვირახსნილი აგრესია და მტკიცება სისულელისა. პიქსაა მიღწეული და ისინი გავლენებით სარგებლობენ. რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ მედია საშუალებებში. ეს არის ფულში, რომელიც სერიოზულად აქვს, მაგრამ ეს ყველაფერი შიგნიდან ვიცი და ხუხულა, როგორც თვითონ არიან არაფერი, იმ არაფერზე ძიან თავიდან ბოლომდე და ამას მოვლა ჭირდება დროულად, სანამ ეს ქვეყანა არ დამხობია თავს. ბატონო, არის კიდე ერთი ფაქტორი, კი ვამბობთ ამას და კი ბუნებრივია ესეა, მაგრამ რამდენად, აი რა არის ვადა ან გამძლეობის ჩვენი, ან რომ თქვა ან რა გავლენებს კიდე დაემატება ხა ბენ ხოჯესი რომ ამას ამბობს, კი მესმის მას, მაგრამ ისე არ იტყვის ამას, ხო ამას ემატება სხვადასხვა ლიდერები, ვინც ამას აკეზებენ, ამას სამწუხაროდ დაემატა. თქვენ რას თქვით, აი არავითარ შემთხვევაში არ მინდა, არც მქონია სურვილი რომ დასავლური ან ამერიკელი ხალხის მიმართ ან ევროპელი ხალხის მიმართ განწყობები შეეწოს, მაგრამ ნახეთ ხა ამბოდოსა დაემატა ამას პირდაპირ აქტიური ძალიან ცუდი ჩარევა ამერიკის ელჩის. ანუ ჩვენ ამას კი არ ვიღებთ, მე შეიძლება რაღაცა მე პედაგოგისგან მომისმენია კაცო და დასჯათ, ანუ ის საყვედურიც და სადამსჯელო რაღაცა, ეს არა ფიზიკური, მაგრამ ასევე უფროსისგან რაღაცა ვიღა, მაგრამ როცა ჩვენ ვხედავთ იმ ადამიანების ისეთი პოლიტიკური ფიგურებისგან დიპლომატიური კუთხით, რომელსგანაც მხოლოდ მერჩევად არიგება რაღაცები და არა თითისქნევა, აი რა ცოტა სადამდე გაძლებს ის ძალა, რომელიც ამას ინარჩუნებს, არ ჩავებათ ამ რაღაცა მახინაციებში, ხო, ავანტიურაში, როდემდე გაძლებს ეს პოლიტიკური სპექტრი? ანუ ვიღაცა მართლა ვთქვა კეთილს ინდისიერად უმკლავდება ამას, ხო არ ვიცი გარიბაშვილია ეს თუ ვინმე სხვა, მაგრამ უკვე ჩვენ აქ როგორ ვართ, იცი, ამერიკის ელჩის განცხადების გამო ჩვენ აქ ერთმანეთს ხოცავთ. ჩვენ აქ ისეთ რაღაცებზე ხოცავთ ერთმანეთს, საზოგადოება უპირისპირდება, რომ წარმოუდგენელი ეხა დემურ გიორხელიძეს რამდენიც არ უნდა ეძახო და რამდენიც არ უნდა ეძახო რუსეთუმე, ეს ყველაფერი ხო ახთა კაცო, თურმე ჯონსონიც რუსეთუმე ყოფილა, თურმე ის რა ქვია მერკელიც რუსეთუმე ყოფილა, თურმე ამერიკაში რუსეთუმე ხალხია ნახევარზე მეტი, რასწერენ პირდაპირ მოუწოდებს ის დევიდ ტრიმერ დამავისა გვარი და სახელი პირდაპირ ეუბნება, რომ საშინელებაში ვარ, როდემდე გაძლებ ჩვენი საზოგადოება ამას პოლიტიკოსებიც ამას ინარჩუნებს. ეს ზეწოლა, იბატა ზეწოლას როდემდე გაუძლებს? ერთადერთი რამეზე, რომ ძალიან სუსტი ქართული სახელმწიფო, საქართველოს ხელისუფლება ძალიან სუსტი, რაღაცაში აღმოჩნდა რაღაც პოზიცია. რაღაცაში აღმოჩნდა პატარა პოზიცია. ესეც მიუღებელი, აბა ნახეთ ეგერ გახარიები რაებს წერენ. იბატონო. ავცელების როლში ნახეთ შევარდნაძის დროინდელი თედო ჯაფარიძე რაებს წერს, იგივე სისულელეს წერს, რომ არჩევანი უნდა გავრისი არჩევანი, არჩევანი გაკეთებული გაქვს, საქართველოს არჩევანი არის ქართული სახელმწიფო, ამას უნდა მოვლა, ამას უნდა უსაფრთხოების უზრუნველყოფა, არჩევანს რო აკეთებ 1900, მე ზუსტად გავაკეთე დღეს ორ გადაცემაში შეფასება, 1921 წლის სიტუაცია მეორდება
და იგივე გეოპოლიტიკური შეცდომის წინაშე აყენებენ საქართველოს, იმიტომ რომ რაშიაც საქართველოს დღეს აქვს ერთადერთი ფუნქცია იმ ზეწოლაც რა, კეთი როგორმე ომი დაიწყო. დაიწყო, კი ბატონ. სადღაც ერთი ვიღაცა ნასალმა ი გადაგდეს და არამე ისროდოს. რა თქმა უნდა. რამე იყვიროს რა. რა თქმა უნდა, ეს დაუჯდება საქართველოს რა, არის 6 ქალაქია, სადაც მთავარი ხალხია, ხო, განთავსებული საქართველოში: თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, კიდევ 1-2. მოსწორდება ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაც პერიოდი რუსების ჯარის ნაწილი ხო იქნება ამ საქმით დაკავებული. პრობლემა ხო გაეჩდება ზედმეტი. უკრაინაში შემშუბუქდება მდგომარეობა. უკრაინის საკითხი ცოტა იქით გადაიწევს, ანუ ევროპის უბედურება და დიდი პრობლემებს ზევით წევენ იქით. იმიტომ რომ შესანიშნავად იციან, ამიტომა დაუნდობლობა საქართველოს მემართო, ჩაების ასტრაფოთ ომში პრობლემები გააჩინეო. იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, ამასაც არ სადარგავრბივარ ამ ქვეყნიდან, აღმოსავლეთ ევროპის საზღვრები შეიცვლება. უკრაინა, რამდენი თვე ამაზ როვაპრობ, არ გაჩერდება. უკრაინა აღარ არის მორჩა, დაამთავრეთ უკრაინა მისი მარიონეტული და პროვოკატორი ხელისუფლებით და მისი პროვოკატორი ქართველი გმირად აღმიარებელი, ეს ერთუჯრედიანი უბადრუკები საკუთარ ქვეყანას უქმნიან უკვე საფრთხეს, იმიტომ რომ ეს აღვირახსნილი ესენი დასავლურობა რა შვაშია ეს და ობი თურმე და აბა ეხა ევროპა და თავისუფლება თუ გინდა კი უნდა დაიხოცო, აბა ეხა როგორ სხვანაირად ხო? რა თავისუფლება გინდა? შენი სახელმწიფო გაქვს, მოუარე და თავისუფალი არ ხარ? არა. ეს 27 წლის გამოზრდილი, გაზულუქებული, ფულს დახამებული უბედურება საქართველოში დროულად არის გასანეიტრალებელი. ამერიკის ელჩი შეტევა ერთი ბიზანი აქვს, როგორმე ეს ხელისუფლება იქნეს მოცილებული და აღდგენილი იქნას ის ხელისუფლება, რომელიც ყველაფერზე წავა. ისევე როგორც 2008-ში წავიდა ყველაფერზე. და ბოლოს სამი წუთი რჩება. ბატონო დემურ, დღევანდელი რეალობა მაინც სადღაც ჩვენ კიდე მივდივართ იქამდე, რომ გვავიწყდება კიდე ერთი ყველაზე მთავარი. ანუ ჩვენ ხომ ყველაზე დიდი პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი რუსეთთან, როცა არ უნდა იყოს ეს. ეს არის ჩვენი აფხაზეთი სამაჩაბლო ტერიტორიული მთლიანობა. და ამ და კიდე უფრო დიდი პრობლემა, სასიკვდილო პრობლემა გვემუქრება, თუ ერეგეუნებით ჩვენ ვიქნებით საფრთხის მომტანი. საქართველო დღეს რუსეთისთვის არის პოტენციურად ძალიან დიდი საფრთხის შემცველი. თვითონ ქართველები კი არა, საქართველო შეიძლება იქნას გამოყენებული, ნახეთ კავკასია, აქეთ ჩრდილო კავკასია, აქ დაღესტანი, იქ ვოლგისპირეთი, აფეთქება. ანუ არ გამორიცხავ სამწუხაროდ და შეიძლება უფრო მეტიც დავაკარგო. არა, ეს არის, აბა ეხა ჩვენ რა შეგვიძლია რუსების წინააღმდე, ეხა რანაირად არ უნდა გავიწრდნეთ ჩვენი ჯარი და რუსეთის ჯარი და სამხედრო ტექნიკა, აქ სხვა მიზნებია. საქართველოს დაგონაწევა. არა, საქართველოს ტერიტორია გამოყენებული იქნას რუსეთის ასაფეთქებლად. პირველ რიგში დაღესტანი ყველაზე მოწყვლადი ადგილი და შემდეგ დაღესტანიდან ვოლგისპირეთი, ის მუსულმანური აკლავები იქ რაღაცები დაიწყო, ხეთეთ ყველაფერი. ხო. ეს არის საფრთხე, ძალიან დიდი საფრთხე და თუ ჩვენ რუსეთისთვის ამ გზით ვიქნებით საფრთხე, ჩვენ გველუდება ძალიან დიდი საფრთხე, ანუ პირდაპირი ომი იგივე რაც რუსებმა გააკეთეს უკრაინაში. ამის არიდების ერთ-ერთი შანსი რა? ამის ერთ-ერთი შანსია დღეს ესეთი ქართული სახე მე დავწერე სტატია. ერთი თვის წინ იყო დაიბეჭდა ის რუსეთში. რუსებმა უნდა მოგცენ გარანტია, რომ მათ საფრთხე არ გვემუქრება და ქართულმა პოლიტიკურმა ლიდერებმა, ვინც საკუთარ სახელმწიფოზე იქნება ორიენტირებული, უნდა მისცენ რუსებს, რომ საქართველოდან მათ საფრთხე არ ემუქრება. ყველაფერი დამოკიდებულია გონიერებაზე. ეს არის ერთადერთი რამ, რომელიც არეგულირებს საფრთხე უსაფრთხოების ფალსაზრისით. თუმცა არავინ არ ვიცით აი ეს რუსეთი,
როგორც დაამთავრებს უკრაინასთან, რასაც დაამთავრებს, როგორი პირობებით მოვა და რაზე დაიწყებს ლაპარაკს. დიპლომატია, გონიერება და მშვიდობას ალტერნატივა. დღეს ჩვენ გვაქვს ყველა საშუალება ქართული სახელმწიფოს ფეხზე დაყენებისა, ჩვენ გვაქვს შესანიშნავი საშუალება რუსეთთან ძალიან მძლავრი პოლიტიკური დიალოგისა. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ძალიან დიდი ფუნქცია ამ ადგილზე, ვიყოთ ერთ-ერთი მთავარი სტაბილიზატორი არა მარტო კავკასიაში, არამედ უფრო დიდ რეგიონში, მაგრამ ამას პოლიტიკოსი და არა ეს გასაცოდავებული მარიონეტები ხელისუფლებისა და ოპოზიციის სახით ჭირდება. ამას ჭირდება შემართება იმ ქართველებისა, რომლებსაც შეუძლია და სურს, რომ ეს სახელმწიფო იყოს მათი წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ამ ქვეყანას ვერ შევინარჩუნებთ. დიდი მადლობა ბატონ დემურ გიორხელიძე, პროფესორი, ანალიტიკოსი იყო ჩემი გადაცემის სტუმარი. მე გემშვიდობები დარჩით ნამდვილი ამბები იწყება ობიექტივზე. ნახვამდის.